ნუ ყველა ასაკია, მაგრამ დღეს უფრო აქტუალურიანი 18-15-დან 25 წლამდე მომხმარებლებში აი ამ დაუზუსტებელი და გაურკვეველი ნივთიერებების მოხმარება, თუმცა რეალურად თვითონ მოხმარება ფაქტიურად ყველა ასაკში არის, ანუ არ არის ეს რომ დღეს რაღაც ასაკი განსაკუთრებულად 15-დან ალბათ 60-70 წლამდეც არის ასაკი, გააჩნია პრევალენტობა ამ ასაკის, რომელი ასაკი უფრო პრევალირებს. დღეს პრევალირებს უფრო, რა თქმა უნდა, ეს ასაკი, თუმცა არის შემთხვევები, როცა 13-14 წლის მომხმარებლებიც არიან, სამწუხაროდ გოგოებიც, ბიჭებიც, ასე ვთქვათ, მათი რიცხვი იზრდება სამწუხაროდ და რაოდენობა და მოხმარებული ნარკოტიკის სახეობა არის შეცვლილი და ნუ მოკლედ სიტუაცია არ არის კარგი.